გავაგზავნოთ ჩვენი საუბრები საქველმოწი კულტურის წიგნის შესახებ. დღეს დავაკითხოთ მერვე თავი და გავარჩიოთ. ხოლო სავლე იწონებდა მის მოკვლას, სტეფანეს მოკვლას. იმ დღეებში მოხდა იერუსალიმის ეკლესიის დიდი დევნა და მოციქულების გარდა ყველა იუდეისა და სამარიის სხვადასხვა მხარეს მიმოიფანტა. დაკრძალეს სტეფანე ღვთისმოშიშმა კაცებმა და დიდად იგლოვეს. სავლე კი არ ბევდა ეკლესია სახლებში იჭრებოდა, ძალით გამოხვდა მამაკაცები დედაკაცები და საპყრობილეში ყრიდა მათ. პირველი, მეორე, მესამე მოხლის კომენტარი წავიკითხოთ. ყველა ვინც სტეფანეს უსმენდა უკმაყოფილო იყო, რადგან მას ღვთის გმობილად მიიჩნევდნენ. სტეფანეს დაცვითმა ლოცვამ უფრო გააღიზიანა ისინი, რადგან მოწყალების თხოვნის ნაცვლად ის მათზე ლოცულობდა. განრისხებული მეკანონეები გაიქცნენ ელინიზირებული დასახლებებისკენ, იუდეველებთან, რომლებიც ქრისტიანები გახდნენ და მათი დაღუპვას ჰქონდათ განსახული, რადგანაც მათაც სტეფანეს მსგავსად იწხეს სიყვარულით და დამაჯერებლობით იერუსალიმში მცხოვრებთათვის ქადაგება. მთავარმა მღვდლებმა უფრო მეტი სიძულვილი დაანთეს ერში და ეს შურისძიება ცეცხლივით მოედო მთელს ქალაქს. ტრადიციების დარღვევმა რისხვის აპერწკალი გამოიწვია. ძველმა წყენემა და შურმა იწყო ზედაპირზე ამოსვლა. იმ დღეს იერუსალიმში მრავალი ცრემლი დაიღვარა. შვილებს, მშობლებს ართმევდნენ, ცოლებს, ქმრებს, ხოლო ქვრივ ქალებს, ახალგაზრდა შვილებს. სავლე ფანატიკოსი და ეჭვიანი იყო. მან მიიღო იუდეური უმაღლესი საბჭოსგან აუცილებელი საბუთები, რაც აძლევდა მას ძალაუფლებას, ეგრეთ წოდებული იესოს ერესის განადგურების უფლებას. გამალიელის საბჭოს ძალა აღარ ჰქონდა. ყველა იუდეველი, რომელიც არ იყო თავისი კანონებსა და წესჩვეულებებში გამყალიბებული, მეთვალყურეობის ქვეშ იყო. სავლე ნაძალადევად იჭრებოდა სახლებში იმ შეიარაღებული ხალხის თანხლებით, რომლებიც მიაკუთვნეს. ის უთვალთვალებდა ქალებსა და კაცებს, შემდეგ შეიპყრობდა და საპყრობილეში მიჰყავდა, სადაც მათ აწამებდნენ, სცემდნენ და კლავდნენ, თუ იესოს არ უარყოფდნენ. შემდეგ კი პავლე ცრემლებით აღიარებდა, რომ დევნიდა ქრისტიანულ ეკლესიებს და იძულებდა ერთგულ მორწმუნეებს შეურაცხყოფა მიეყენებინათ კვირეთის აღდგარისათვის. თავისი ამ კაცრი მიჯაჭვულობის გამო კანონთან ის ბრმა და ცბიერი გახდა. თითქოს ეშმაკეულებით იყო შეპყრობილი და ვერ იგებდა, რომ სიყვარული ეს კანონის შესრულებას ნიშნავდა. ნაცვლად ამისა ის უფალს ხმლით ემსახურებოდა, ვერა ცნობიერებდა რა, რომ ამ გზით ეშმაკს იმსგავსებოდა. ბევრი ქრისტიანი გადარჩა სხვა ქვეყანაში გაქცევის წყალობით. ისინი გამოქვაბულებში ცხოვრობდნენ, გარბოდნენ მოშორებულ და განცალკევებულ სოფლებში. სამარიაშიც კი, ოღონდაც თავი დაეღწიათ ამ მომაკვდინებელი ქარიშხლისთვის. ხალხი ეკითხებოდა მათ: რატომ გარბიხართ უმისამართოდ საკვების და ჩასასმელის გარეშე? ისინი კი პასუხობდნენ: ჩვენ გვიყვარს ქრისტე და ჩვენი მტრებიც და ამის გამო გვდევნია. ასე უყვებოდნენ ისინი ადამიანებს კეთილ უწყებას იმის შესახებ, თუ ვინ იყო ჯვარცმული და აღმდგარი. ღმერთმა დაუშვა, რომ იერუსალიმში ეკლესიის რიცხვს ეკლოდა გაპარტახებული ყოფილიყო. ბოროტი მტერი თავს დაესხა მას ლურჯი ციდან მოვარდნილი ყვავებით, რომელიც ეძებდა მიმოფანტულ მსხვერპლს. ამ გზით ქრისტეს დავალებისამებრ სახარება იქნა ნაქადაგები იერუსალიმში, შემდგომ კი ყველა სხვა დანარჩენ იუდეურ სოფელში, სამარიასა და სხვა ქალაქებში. ქრისტეს გამარჯვებული სვლა არასოდეს წყდება. ის ქვეყნის დასასრულამდე მოძრაობს. ყველა ადამიანთან და ერთად მიდის და ასე იქნება ქრისტეს მეორედ მოსვლამდე. ყველა ქრისტიანი არ გარბოდა იერუსალიმიდან. მოციქულები ქალაქში დარჩნენ და მზად იყვნენ სიკვდილისათვის თავისი მხსნელის გამო. ისინი ქვრივების გვერდით იყვნენ, ანუგეშებდნენ მცირედ მორწმუნეებს და სუნოდნენ ქვრივებსა და ღარიბებზე. მოციქულები ერთგული მწყემსის მსგავსად იყვნენ, არ ცდილობდნენ საკუთარი თავის გადარჩენას, არამედ ზრუნავდნენ თავიანთ სამწუხაროზე, განსაკუთრებით თურ მომენტებში. ძვირფასო ძმაო, ხარ თუ არა მზად იტანჯო, როდესაც დევნა დაიწყება? თუ მეტად გასაქცევად ხარ მზად, გაიგონეს სულიწმიდის ხმა, ვინაიდან მას სურს კვალდაკვალ წაგიწვეს. ძის განსადიდებლად არ არის აუცილებელი წამებული გახდე. იქნებ მას სურს, რომ მოწმობა წაიღო სადმე სხვა ადგილას. ამიტომაც ყურადღებით ის მნეუფლის ხმა: მოკვდი შენი ეგოიზმისთვის, რათა ემსახურო ქრისტეს და იცხოვრო მისთვის. გავაგრძელოთ მეოთხე მუხლიდან მერვე მუხლის ჩათვლით, წავიკითხოთ ტექსტი და გავარჩიოთ. მიმოფანტულნი კი მიმოდიოდნენ და სიტყვას ახარებდნენ. ფილიპე სამარიელთა ქალაქში ჩავიდა და მათ უქადაგებდა ქრისტეს. ფილიპეს ლაპარაკს ხალხი ერთსულოვნად უგდებდა ყურს,
უსმენდა და ხედავდა ნიშნებს, რომლებსაც ის ახდენდა. მრავალი დაკავებულისგან ყვირილით გამოდიოდნენ არაწმინდა სულები. ბევრი დავრდომილიც და კოჭლიც ინკურნებოდა და იყო დიდი სიხარული იმ ქალაქში. ახლა განმარტება. კომენტარი. ჰეშმაკი ყოველთვის ცდილობს ქრისტიანულ ეკლესიის დაშლას. ქრისტეს მიმდევრების დიდებული დევნა დაიწყო სტეფანეს წამების მისი სიკვდილის შემდგომ. თუმცა ეშმაკი ეკლესიას ტანჯობით არანადგურებს, არამედ პირიქით უფრო ამტკიცებს მის სულიერ ცხოვრებას. მორწმუნე ქალებმა და მამაკაცებმა ტანჯვა და წამება გამოიარეს იერუსალიმის საპყრობილეებში. იმ დროს, როდესაც სავსე სიამაყი დაბრმავებული ეშმაკის მონა ხდება, ეკლესიის მრავალი წევრი ახლომახლო ქალაქებში გაიქცა, რომელზეც უზენაესი საბჭოს ძალაუფლება არ ვრცელდებოდა. ისინი დევნილებად იქცნენ და მალევე ვერ პოულობდნენ დასაბინავებელ ადგილს. უმეტესად იმის იმედი ჰქონდათ, რომ მალე ისევ იერუსალიმში დაბრუნდებოდნენ. ამის მიუხედავად ღარიბები არ გამხდარა. ქადაგებდნენ ცათასასუფეველს და სიხარულით ამოწოდნენ ქრისტეს ტანჯვის დროს. მათ რწმენა არ შეირყა და იმედის შუქი მკვეთრად ანათებდა. მათ იაკობის სიტყვების ღრმაში ნაარსი გაიგეს. ძმებო, დიდებულ პატივად ჩათვალეთ, როდესაც განსასწრებში ჩავარდებით. დაიცოდეთ რა, რომ თქვენი რწმენის გამოს და მოთმინება შობს. მოთმინებას კი სრული მოქმედება მოყვება. რათა სრულყოფილნი იყო და არაფერი გასაჭიროებოდეთ. იაკობის წერილის პირველი თავის მეოთხე მოხლე. დიაკვნების ოჯახიდან ფილიპე წავიდა სამარიის ტერიტორიაზე და იქ თავშესაფარი ნახა შექემში, ნაბლოსთან ახლოს. იქ მცხოვრებთ უყვებოდა ღვთიურ ადამიანებზე, რომელმაც სიკვდილი დაამარცხა. ხალხი ცოდვისგან იხსნა, დაამარცხა ეშმაკი, ავიდა ზეცად, შეგვარიგა ღმერთს და ახლა მამის მარჯვნივ ზიის და მეფობს. ის ამარცხებს ყველა ბოროტ ძალებს მათში, ვინც ეძებს მას და გახსნილია მისი სულისთვის. ასე იქცა იარაღად ფილიპე უფლის ხელში და მისგან დიდებული სულიწმინდის ძალა მოქმედებდა. მრავალი შეპყრობილიდან გამოდიოდა ეშმაკებული. იმედ დაკარგული ხალხს ნუგეში ჰქონდა, ხოლო კოჭლები სიარულს იწყებდნენ. ყველა ხარობდა და მქადაგებელთან მირბოდა. ქალაქი მხიარულობდა, ვინაიდან ქრისტეს გადარჩენა გამოჩნდა. გავაგზავნოთ მეგობრებო ჯადოქარი სიმონი და პეტრე და იოანეს საქმეები სამარიაში. მეცხრე და მეცამეტე მუხლამდე. იმავე ქალაქში იყო ერთი კაცი სახელად სიმონი, რომელიც ადრე ჯადოქრობდა და აუცილებდა სამარია ხალხს. თავი დიდ ვინმე მოქონდა. ყველა დიდი ან პატარი ან ტყურს უგდებდა მას და ამბობდა: ეს ის ღვთიური ძალა დიადად რომ იწოდება. ტყურს კი იმიტომ უგდებდნენ, რომ დიდი ხნის მანძილზე აუცილებდა მათ ჯადოქრობით. ხოლო ერწმუნდნენ რა ფილიპეს, რომელიც ღმერთის სამეფოს და იესო ქრისტეს სახელს ახარებდა, ინათლებოდნენ და როგორც მამაკაცები, ისე დედაკაცებიც. სიმონ მათ ირწმუნა და მოინათლა. აღარ შორდებოდა ფილიპეს და მოხდენილ სასწაულებსა და ნიშნებს, რომ ხედავდა, უკვირდა. ხა კომენტარი. იმ დროს ნაბლოსის მიდამოები სიცრუის სულებით იყო მოცული. სამარიელები მოშორდნენ კანონის სინამდვილეს და რელიგიას უწყეს თაყვანისცემა, რომელიც მრავალი რელიგიის ნაზავს წარმოადგენდა. ისინი მრავალი ბოროტის სულით იყვნენ შეპყრობილები. მათი სახელებიც ამ სულებით იყო სავსე, რომლებიც ასევე მათ გონებაზე ახდენდა ზეგავლენას. ეს ეშმაკებულები განსაკუთრებულად მართავდნენ სამარიას. ერთ-ერთი ბოროტის სული მართავდა ცნობილ ჯადოქარ სიმონს და მის მიმდევრებს. როდესაც მოვიდა სახარების კეთილი უწყება, მრავალი განთავისუფლდა ბნელეთის ჯაჭვებისგან. ვინაიდან ქრისტეს სიტყვა ანთავისუფლებს პატიმრებს, ზეციური სინათლე დევნის ეშმაკურ სიბნელეს, ქრისტე დღესაც გამარჯვებულია. ჯადოქარი, რომელიც თავისი ძალით იპყრობდა მრავალ ადამიანს, აცხადებდა, რომ ის ვინმე დიდებულია. მისი მიმდევრები მას დიდებული ღმერთის ძალას უწოდებდნენ. აქაც ვხედავთ, რომ ეშმაკის სულის არსი სიამაყე, ქედმაღლობა და ძალაუფლება. ქრისტე კი გულით თვინიერი და თავმდაბალია. მან მისცა თავისი დიდება და პატივი მამას, მიიღო დამნაშავის სახე და ჩვენს ნაცვლად მოკვდა. როდესაც ფილიპე ამ ქალაქში შევიდა ძალაუფლებით, როგორც თავდაბალი მოციქული, მაშინ სახარების შუქმა იბრწყინა იქ. მრავალი ადამიანი განათდა და ჯადოქარი სიმონის ყოფილი მიმდევრები ახლა ფილიპესთან გამორბოდნენ და მისი სიტყვების სჯეროდათ. მათ შორის მასობრივი მონანიება არ ხდებოდა და მათ ცოდების პატიება კი არ აინტერესებდათ ყველაზე მეტად, არამედ ქრისტეს სახელით მოხდენილი სასწაულები. მათ უნდოდათ უფლის ძალისა და დაცვის გამოყენება. იმის და მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი ხალხი ინათლებოდა, მათ ირწმენა არ იყო ღრმამტკიცებულება და დამაჯერებლობა, არამედ უბრალო აღფრთოვანება ფილიპეს საქმეების და სიტყვების მიმართ. ასეთი დაჯერებულობა
არ ნიშნავს ზოგიერთ ჭეშმარიტყმენას. ფილიპესთან, რომელიც ძალით იყო დაჯილდოვებული, მრავალი ხალხი მიმოდიოდა, მაგრამ ყველა არღებულობდა ქრისტეს. მათმა ზედაპირულმა დაინტერესებამ ჯადოქარ სიმონზეც იმოქმედა, მანაც იგრძნო ფილიპეში დიდებული ღვთიური ძალა. აშკარა ის დაემორჩილა ქრისტეს წარმოგზავნის და მოინათლა. ფილიპესთან ერთად აზერზე ყოფნის ნიშნად, მაგრამ მისი გული ცივი იყო. ფილიპესთან ერთად აზერზე ყოფნის ნიშნად მოინათლა სიმონის, რადგან მაგრამ მისი გული მაინც ცივი იყო, ვინაიდან მას ჯერ კიდევ დაბიოსული ავსებდა. ის ხელოვნურად თამაშობდა ფარისევლის როლს და ფილიპესთან იყო ახლოს და რა იესოსთან. ის აკვირდებოდა ფილიპეს, ცდილობდა რა გაეგო მისი ძალის საიდუმლოება და ამ ღვთის კაცის სიხარულის მიზეზი. უფრო მეტად განცდიდა, როდესაც დაინახა, როგორ მოედინებოდა ფილიპესგან ქრისტეს ძალა. მას ხომ არასდროს შეეძლო ასეთ ძალას დაუფლებოდა. ნაბლოში ამ გამოგვიძებით, რომელიც ფილიპეს სახელებით ხდებოდა, ვიგებთ, რომ ღვთის სიტყვის მასობრივად გაგებას და უფლის ძალის გამოვლინებას არ მიუყვავად ჭეშმარიტ მონანიებამდე, მოქცევამდე და გადარჩენამდე. ყველა ადამიანი თავისი ბუნებით რელიგიურია. ისინი მზად არიან ირწმუნონ სულიერი სასწაულები, აღფრთოვანდნენ შთამაგონებელი სიტყვები და მიიღონ მომხიბლავი უწყებები. ამის მიუხედავად ისინი არ უძღვნიან თავს ჯვარცმულ და აღმდგარ ქრისტეს და არ სურთ საკუთარი თავის უარყოფა. რა სიტყვი შენზე ძვირფასო ძმაო, გაიდგე თუ არაფესობი ქრისტეში, თუ მოღალატე ხარ მის ეკლესიაში. გავაგრძელოთ. მე-14 მუხლიდან 20 მეხუთე მუხლის ჩათვლით წავიკითხოთ ტექსტი. იერუსალიმში მყოფმა მოციქულებმა, რომ გაიგეს სამარიამ ღვთის სიტყვა, მიიღო, პეტრე და იოანე გაგზავნეს მათთან, რომლებიც ჩავიდნენ და ილოცეს მათთვის, რომ მიიღოთ სულიწმიდა, რადგან ამ დრომდე არც ერთ მათგანზე არ იყო გადმოსული, მხოლოდ ინათლებოდნენ უფალ იესოს სახელით. დაასხეს მათ ხელები და მათაც მიიღეს სულიწმიდა. სიმონმა, რომ დაინახა მოციქულთა ხელდასხმით ეძლევა თუ სულიწმიდა, ფული მიუტანა მათ, უთხრა მეც-მომეც იძალა უფლება, რომ ვისაც ხელს დავასხა, მიიღოს სულიწმიდა. მაგრამ მიუგო მას პეტრემ, შენი ვერცხლი შენვე ქონდე შენ დასაღუპად, რადგან ღვთის ნიჭის ფულის შეძენა განიზრახე. არა გაქვს შენ წილი და ხვედრი ამ სიტყვაში, რადგან წფელი არ არის შენი გული ღვთის წინაშე. მას მოინანია შენი უკეთურება და უფალს შეევედრე, იქნე მოგიტევო შენი გულის რახვა. ვინაიდან მწარე ნაღვლით და უსამართლობით შებორკლიც ხედავ. თქვა სიმონმა, შევედრეთ შენთვის უფალს, რომ არაფერი მომეწიოს თქვენი ნათქვამიდან. უფლის სიტყვა რომ დაამოწმეს და იქადაგეს, გამობრუნდნენ იერუსალიმს და სამარიათან მრავალ სოფელში ახარებდნენ. ხა კომენტარი. როდესაც იერუსალიმის ეკლესიის წევრებმა მოისმინეს, რომ სამარია მიიღო ღმერთის სიტყვა, ძალიან გაიხარეს. მოინათლნენ არა მხოლოდ ცალკეული ადამიანები, არამედ უამრავი ადამიანი იმ რეგიონის სხვადასხვა ქალაქიდან. ამ სახით უფლის სამეფო გავრცელდა მთელ სამარიაში, სადაც რელიგია ძირითადად შედგებოდა სხვადასხვა რელიგიების ნაზავისგან. როდესაც ეს ორი მოციქული სამარიაში ჩავიდა, მალევე შეამჩნიეს, რომ აშკარა ენთუზიაზმის და ადამიანების წვენის გარდა მათ არ ყოფნიდათ ყველაზე მთავარი შინაგანი ცვლილება. ეშმაკეულებისგან განთავისუფლება და სულიწმინდით აღვსება. ხალხს სწამდა იესო, მაგრამ ამის და წყლის ნათლობის მიუხედავად არ იყვნენ სულიწმინდით მონათლულები. წვენისა და წყლის ნათლობით მიუხედავად, ნათლობის მიუხედავად არ იყვნენ სულიწმინდით მონათლულები. აი როგორც დღეს ჩვენ საქართველოში მაგალითად წყლით ვინათლებით, მაგრამ არ ვართ სულიწმინდით მონათლულები. გვინდა თუ არა, უნდა ვაღიაროთ, რომ მრავალი ქრისტიანის წმენა მხოლოდ გონებრივი დაჯერებულობაა. მათი რწმენა მდგომარეობს მათ ნათლობაში, მონაწილეობენ რა წმინდა საიდუმლოებში და უნდათ უფლის სასწაულების ხილვა და მისი ხელმძღვანელობა. თუმცა სიამდვილეში გადარჩენა არ მიუღიათ მათ. ჯერ კიდევ მათი გული ბოროტის სულების ბორკილებითაა შებოჭილი და ეს სულები მყარდებიან აზრებით, რომლებიც ძველი ნასწავლიდან მოხვებათ. ცოდო მეფობს მათ სხეულებში და ღვთის სიტყვა არ ვლინდება მათში სიყვარულით, მორჩილებით, მსხვერპლიანობითა და საკუთარი თავის უარყოფით. ჩვენ როგორც ეკლესიამ და ასევე ინდივიდებმა უნდა განვიცადოთ სახარების შუქი. სიამდვილეში შედგება თუ არა ჩვენი შესაკრებელი ადამიანებისგან, რომლებსაც ცალცაკე სწამთ ქრისტიანული სწავლება? სინამდვილეა, რომ წმინდები ვართ, სავსენის სულით, სიყვარულის სულით, საკუთარი თავისთვის კვდრები და ღმერთისთვის ცოცხლები? ნუ ფიქრობ, რომ ქრისტეზე ცოდნა წმენის შესახებ შემეცნება და ეკლესიური ტრადიციების დაცვა გადაგარჩენს. ღმერთის სულისგან მომდინარე სიცოცხლის სულის გარეშე შენ სულიერად მკვდარი ხარ.
ყველა შენი სულიერი აზრებისა და ბრმა ფანატიკოსობის მიუხედავად. სინამდვილეში მიიღე თუ არა სულიწმინდის ნიჭი? ქრისტემ ჯვარზე ცოდები გაპატია, რათა მამაში საუკუნე სიცოცხლე მოგვეპოვებინა და რომ ჩვენ მოკვდავ სხეულებში მისი სიცოცხლე შემოსულიყო. მოსაწონი და სამართია, ნუ ტრაბახობ შენი წარმოსახვითი სამართლიანობა და ნუ იქადე რელიგიური ფანტაზიები დამშვიდი და მობრუნდი. დაჟინების თხოვე ქრისტეს სულიწმინდით აგავსოს, რათა დაინახოს შენი გაღწინება და უარყო შენი ცოდვილი მე. მაშინ ქრისტე ახალქმნილებად გაქცევ და აღგავსებ საუკუნო სიცოცხლით. ძვირფასო ძმა ვერიდე რომ არ გახდე ისეთივე, როგორიც ის ჯადოქარი სიმონი, რომელიც ეკლესიაში ეშმაკის სულის მსგავსი იყო. ის ხედავდა, რომ მოციქულებისგან ძალა მოდიოდა და მასაც ისუნდოდა, რომ მოციქულებს ეს ძალა მისთვის გადმოეცათ და რომ შემდგომ მასაც შეძლებოდა მისი სხვისთვის გადაცემა. მაშინ ფილიპეზე ძლიერი გახდებოდა და ხალხი ფილიპესგან მასთან წავიდოდა. ძველ ჯადოქართან ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები ნათლობისა და თვალთმაქცური მონანეობის მიუხედავად კვლავ ამაყე შმაკადი ჩებიან, რომელიც ესწრაფიან ძალაუფლებას და ქედმაღლობას. ესეთ ადამიანები თავის გულებში ღრმად უნდა განთავისუფლდნენ ცოდებისგან, უფრის სიტყვის მახვილით. ჩვენი გადარჩენა ნიშნავს ზედამხედველებისგან და ბოროტი მართველებისგან განთავისუფლებას. ეს მხოლოდ რელიგიური გრძნობა ან გონების ჩაწვდომა არაა. სიმონის ეშმაკური ხასიათი მალევე გამოვლინდა მის ფულთან დამოკიდებულებაში. ის ფიქრობდა, რომ შესაძლებლობა და ხელდასხმის ძალას ფულით იყიდიდა. მას არს ესმოდა ქრისტიანული სწავლების არსი. ქრისტეს ჯვარზე გაკვლის უსასყიდლო მსხვერპლის, ღმერთის მადლის ფულით შეძენა შეუძლებელია, არც კეთილი საქმეებით და სხვადასხვა მსხვერპლებით არის შესაძლებელი. ჩვენი ღმერთი ასეთ გარიგებაზე არ მოდის, ვინაიდან ის გულმოწყალე მამაა, რომელიც მზადაა გასცეს თავისუფლად და უხვად. ვინც შეეცდება, რომ უზენაესისგან ვაჭარი გამოიყვანოს, ის ჯოჯოხეთში მოხდება ჭეშმარიტად უკუნით სიბნელეში. პეტრე მან ფარისეველს მაშინვე უთხრა: დაიღუპები შენ ფულთან ერთად, სავსე ხარ ეგოიზმით, ძალაუფლების ყრურით, სიყალბეთი და სიცრუით, არ ხარ უფლის სულისაგან შობილი, არამედ ეშმაკის ძე ხარ. მონათრული ხარ და აღიარებ ქრისტეს წმენას, მაგრამ ზეციურ სამეფოსთან წილი არ აქვს. შენი გზები არასწორია, როგორც უწინ, ამიტომ ხარ ცბიერი, გარყვნილი და გაფუჭებული. ადამიანურად მსჯელობ და არა როგორც სულისმისაგან შთაგონებული. საცოდავი სიმონი ფიქრობდა ადამიანურად მსჯელობო და არა როგორც სულისმისაგან შთაგონებულიო. საცოდავი სიმონი ფიქრობდა, რომ ყველაფერს ფულით შეძენა შესაძლებელი იყო. ცდილობ სულიწმიდის მადლი ფულით იყიდო, განისვენე შენ სიამაყეს და სურვილებში. არადა შეგიძლია უარყო ბოროტება და შენი ცხოვრების კურსი შეცვალო. მოინანია შენი ცოდები უფლის წინაშე ცნემლებით, სთხოვე გაპატიოს და ბოროტების ბორკილებისგან განგათავისუფლოს. შენ ახლა შენი გული მომაკვდინებელი მუქარისთვის გაქვს ღია, მალევე უნდა უარყო ის და უფას პატიებას თხოვო. გაპატიოს, მაგრამ ამის წინაპირობაა, რომ თავად გაექცევი შენ ცოდებს, მაშინ უსაფრთხოდ იქნები და მიიღე პატიებას, რომელიც მომნანიებელს საჩუქრად აქვთ. ასევე შენ ძვირფასო ძმაო და დაო, თუ არ მოინანიებ და მობრუნდები ეკლესიისთვის საფრთხე იქნები და შეიძლება შენი მერყეობით სხვები დააბრკოლო. არასწორი გზის მაჩვენებელი კარები იქნები, რომელიც ჯოჯოხეთში მიდის და არაზეცაში. შენი სიტყვები ადამიანებს კი არ გადაარჩეს, არამედ აცდუნებს. სამწუხაროდ ჯადოქარმა სიმონმა არ მოინანია წრფელად. არ დაცემულა მოციქულების ფეხთი და არ უღიარებია მათ წინაშე ცოდები. უბრალოდ შეეშინდა პეტრეს საზრელი სიტყვების. სულიწმინდა ჯადოქარი მალევე არ მოაკვდინა ანანიას და საფირას მსგავსად იერუსალიმში. სიმონი არ იყო ზეციდან შობილი და სულიწმინდა არ მოუღია, ამიტომაც ჰქონდა მონანიების შესაძლებლობა. ვიცით ეკლესიის ისტორიიდან, რომ ამ ჯადოქარმა კი არ მოინანია, არამედ ერესი გაავრცელა. გამოაცხადა რა საკუთარი თავი ღმერთად და გასაქანი მისცა მრავალგვარ გარყვნილებას და პროსტიტუციას. იქ სადაც ეშმაკის სული ვლინდება რელიგიური ეგოიზმით, მალევე ჩდება გადახვევები, რომლებიც სექს და ფულს უკავშირდება. ამიტომაც ძვირფასო ძმა ვიყავი ძალიან ყურადღებიანი, ვერიდე რელიგიურ მოძრაობებს, რომლებიც ენთუზიაზმით იმართება. მოინანია და ქრისტეთი დაკმაყოფილდე, სულიწმიდის შეუპოვრობა მოირჩე და იცხოვრე მისი ძალით აღორძინებულმა. ეთიოპიელი საჭურისის მოქცევა და ნათლობა 26 მუხლიდან 40-42 მუხლამდე წავიკითხოთ ტექსტი. უთხრა უფლის ანგელოზმა ფილიპეს: ადე კიდე სამხრეთით დაუყევი უდაბურ გზას, რომელიც იერუსალიმიდან ღაზას ეშვება.
Adga da cauide da haerti etiopieli kats sasulis etiopiis tedoplis kantakis didebuli. Tele misi sangazuris mtsveli, romeli tsataqvanat iqo mosuli Ierusalimshi, ukan brundeboda da itoshi mjdomi. წინასწარმეტყველ ესაიას კითხულობდა. Მაშინ უთხრა სულმა ფილიპეს: მიდი ახლოს დაუდექი მაგედელს. ფილიპე მიირბინა და მოისმინა, რომ წინასწარმეტყველ ესაიას კითხულობდა და კითხა: თუ გესმის, რას კითხულობ? მეუგო მან: როგორ გავიგებ, თუ არავინ განმიმარტავს? Და სთხოვა ფილიპეს: ასულიყო და მის გვერდით დამჯდარიყო. წერილი სადგედი, რომელსაც საჭურისი კითხულობდა, ეს იყო: დასაკლავი კრავები წაიყვანეს და როგორც ცხვარი დუმს პარსველის წინაშე, ისე არ დაუძრავს ბაგე. დამცირებაში წაერთვა სამართალი, მაგრამ ვინ განუმარტავს მის თაობას, რომ მოკვეთილ იქნა დედამიწის სიცოცხლე, დედამიწიდან სიცოცხლე მისი, ჩემი ხალხის ცოდვებისთვის შეხვდა სატანჯველი. Კითხა საჭურისმა ფილიპეს: გევედრები, ვიზე ამბობს ამას წინასწარმეტყველი, თავის თავზე თუ სხვა ვინმეზე? გახსნა ფილიპემ ბაგეები, ამ წერილი დაიწყო და იესოს შესახებ ახარა. განაგრძეს გზა და წყალს, რომ მიადგნენ უთხრას საჭურისმა: ჰა, წყალი, რამარკოლებს, რომ მოვინათლო? ფილიპემ მიუგო: თუ გულით წამს, შეიძლება. Upasuha, man upasuha, m-am spus, m-iesu, Kriste, m-tis zeia. Ozdame, ce te muhli, cel pe zinul gina și arăs. Es muhli. Ubrzana, od etali gaie ce revinat, Filipe da sačuri și ceta ce am uit, ce au dinet sklașida, muratela i girogorski, ce gleda n-am uit, upri sulmat, aritaca. Filipe i serom, vegal da ina, haigi sačuri smada, ca hale bun ma gaag zelag za. Filipe ki aș tot și ia mucta. Mimodio de da, ahareb da, oila kalax vidre, Kesariaši ჩავიდოდა. Komentari ხამ: დიდარი ადამიანი, რომელსაც საჭურისის წოდება ჰქონდა კანტაკის ეზოში, ბრუნდებოდა სამშობლოში იერუსალიმში ყოფნის შემდგომ. შესაძლოა მან მოისმინა იუდეველი მისიონერებისგან, რომლებიც კუნძულზე იყვნენ ნილოსის შუაგულში, ძულისა და იმის შესახებ, რომ ღმერთი ერთია. ღმერთს ყველა ადამიანი ეძებს, მაგრამ მხოლოდ ღვთისმოსავები ეძებენ მას ყველა კულტურასა და რელიგიაში, და სწავლიათ მასთან პირადი შეხვედრა. დიდებულმა საჭურისმა და ეთიოპიელი დედოფლის მცველმა მოინახულა წმინდა მიწა, რათა მიეღო უფლის კურთხევა საკუთარი თავისა და მთელი ქვეყნისთვის. მან თაყვანისცა ღმერთს იერუსალიმში, მაგრამ მის გულში კვლავ სიცარიელე იყო. საჭურისებს ეკრძალებოდა ტაძრის ეზოში შესვლა თაყვანისცემისთვის. ამიტომაც რომელიღაცა მწიგნობრისგან ძალიან ძვირად იყიდა ესაიას წიგნის გრაგნილი, ისეთი როგორიც ცოტა ხნის წინ იპოვეს ქუმანის გამოქვაბულებში. Ჩვენ არ ვიცით, ეს საჭურისი კითხულობდა თუ არა ივრითულად, თუ მისი ნაყიდი გრაგნილი ბერძნულ ენაზე იყო. მთავარი ისაა, რომ მას შეეძლო წაკითხვა და გაგება. მას უნდოდა საკუთარი სულის ძველი აღთქმით აღვსება, რათა სახლში ახალი აზრებით, ახალი ძალებით და განახლებული გონებით წასულიყო. მას ხელთ დიდებული საგანძური ჰქონდა. როდესაც ის ქრისტეზე წინასამეტყველებას შეუდგა, სადაც ქრისტე ნახსენებია თვინიერი ღვთის კრავის სახელით, სული წმინდა მასთან ფილიპე მიიყვანა. მან კი ფეხი აიდგა ამ წარმართთან, რომელიც ღმერთს ეძებდა. მან საჭურის ბრძნული კითხვა დაუსვა, რომელმა კითხვამაც ბევრს ღმერთის ძიებისკენ უბიძგა. იგებ თუ არა იმას, რასაც კითხულობ? მადლობა ღმერთს, რომ საჭურისი არ იყო ამაყი ადამიანი. მას არ ვთქვამ შესანიშნავად ვიცი წერილების არსი და ყველაფერი მესმისმო, არამედ თავდაბლურად აღიარა საკუთარი სისუსტე. ამ თავდაბლობით მან უფლის სიბრძნე შეიძინა. ვაი მას, ვინც თვლის, რომ ყველაფერი იცის და შეუძლია. ასეთ ადამიანის გული და გონება დაკეტილი რჩება სახარებისთვის. ხანგრძლივი საუბარი გაიმართა და ფილიპემ თავისი თანამოსაუბრეს დაანახა, რომ იესო ღვთის კრავია, რომელმაც თავდაბლურად და თვინიერად იტვირთა კაცობრიობის წოდები. მან უფლის რისხვა აიტანა, როდესაც ჯვარზე იყო, სხვა ადამიანების ცოდების გამო, მათ შორის საჭურისის და მთელი ერის ცოდების გამოც. ჯვარცმულის ერწმენა გვაძლევს საშუალებას გააცნობიერო, რომ წარსულში ჩადენილი შენი დანაშაულებები და ასევე ხსნის მორწმულის გულს ღვთიური ცხოვრებისთვის აწყოსა და მომავალში. ფილიპეს თავისი საუბრით საჭურისი ღვთის კრავის გზით და განუმეორებელი გოლგოთის ჯვრით მიხავდა. სულიწმიდა კი ამოწმენდა ამ გულითად და ცოცხალ საუბარს, ვინაიდან ღვთის მაძიებელმა საჭურისმა გაიგო ყოველივე და ირწმუნა. მან გადაწყვიტა საკუთარი ცხოვრება ქრისტესთვის მიეცა და მიეღო უფალი. როგორც ხსნელი, როდესაც მათ ამ უდაბური ადგილების წყლებს ჩაუვარეს, საჭურისმა ფილიპეს თხოვა მოენათლა ის. ალბათ ფილიპი არ ჩქარობდა მის მონათლას სამარიაში მომხდარი გამოცდილებიდან. მან ძირითადი პირობები წაუყენა საჭურის ნათლობისთვის. თუმდე მთელი გულით წამს, შეგიძლია მოინათლო, მაგრამ მთელი გულით უნდა ირწმუნო,
dară gonebit, nebit, angrznobebit. Shen ki gaxseni tu ara dzirpaso sheni guli Khristes tvis, miighe tu ara is rogorc tschovrebis tvis ertadeti piroba, ghmertis suli ar aris im gulshi, romelits mkholod natsilobriv moiktsa Khristesken, kholo natsilobriv tsutisoplisknaa. Mtrianad amoirchi Iesu da es saukunot migighebs. Da is saukunot migighebs. Saculisma miigo gadatsqutileba da mtkitses tkhova Filipes natloba. Man chaabara gamosda da mokret aghiera sakutari tsmena. Mem tsams rom Iesu Khriste ghtis zea. Man irtsmunda rom ghmerti mamaa da saukuno sitsotskhris monatsile gaxda. Es aghiereba puchi doktrin ar aris. Is tem soplioshi qol atomur bomze upro zdieria. Zvirpasots mao chatsqia motsmobis ghmaze da shens uprishuli gaxdevi. Saukuno ghmerti chveni mama gaxda. Tavisi dzis Iesus meshveobit. Imis shemdeg rats Filipe monatla es da monandebuli. Ეს მონანებული ცოდვილი სულიწმიდა მიმწამსვე გამოარიდა ის ახალმოქცეულ საჭურის. დიდებული არ უნდა ყოფილიყო მქადაგებაზე დამოკიდებული, ის მხოლოდ იესოს უნდა ჩაჩერებოდა მტკიცედ. ამ საჭურის ეს მდგომარეობა სავსებით განსხვავდებოდა ჯადოქარის სიმონის მდგომარეობისგან, რომელიც რაც შეიძლება ახლოს იყო ფილიპესთან, მაგრამ არ იყო ახლოს ქრისტესთან. ახალმოქცეული საჭურის დაბრუნდა სამშობლოს ლოცვებით, ქება დიდებითან და თაყვანისცემით. ის არ შეხვედრია უფალს იერუსალიმში, მაგრამ შეხვდა მას უდაბნოში. Იქ ის სრულად ქრისტეს მართველობაში შევიდა. უფალმა ღმერთ მარუარყო ეთიოპიელი საჭურისი. არამედ მიიღო ის და მისცა მას ყველაფერი, რაც სჭირდებოდა. უდაბნოდან უფლისულმა ფილიპე პალესტინის ახლომდებარე ქალაქებში წაიყვანა, სადაც მან სამხრეთიდან ქარმელის მთამდე იარა ჩრდილოეთით. ქადაგებდა რა ყველგან იესოს სახელს და თავის უფალს გზას უმზადებდა. მეგობრებო, მერვე თავის 29 მუხლში ამ თავში ჩამატებული აქვთ მართლმადიდებლებს. Da სულიწმინდა მოვიდა საჭურისა მასზე დავ. დავითარც აღმოხდეს წყლით, სულიწმინდა მოვიდა საჭურისა მასზე დავ. სულიწმინდა მოვიდა საჭურისა მასზე და წყლიდან ამოშვეს შემდეგ ჩამატებულია. დაშედეთ ალბათ იმის გასამართლებლად, რომ წყლით ნათლობის შედეგად გადმოდის სულიწმინდა, რაც არის აბსურდი, მეგობრებო. წყლით ნათლობით არ ხდება სულიწმინდის გასმა. სულიწმინდის მონათლა ეს იესო ქრისტეს წმენით ხდება. Dar ațcălis, tauze da smit. Tavasul meu, cum ce ni-l ai vilot sut. Upalot smindau. Madlobaz ghihdi ce ni muna e pili pestus. Romații smina ce ni vizaneba, da ucada ga sahareba, etiopel sa ciubis. Ce ni sunt lismi de zali, da kada ihona iskodari tchorebi, da ce ni juar smuli zi sau cum este tchleș. Quatare ce ni sunt lismi de trata polo de tchoila smin skedzeps. Წარმოსახე მათ თვალწინ შენი ძე, რომელიც ჯვარცმული იქნა მათი ყველა საჭიროების დაკმაყოფილებისთვის, რათა საუკუნოდ იცხოვროს შენში. ამინ. დაგემშვიდობით, მეგობრებო, კარგად იყავით. იესო ქრისტეს მადლი იყოს ყველა თქვენგანთან.